ხშირად ძალით აკეთებინებენ ექიმები უაზრო ანალიზებს პაციენტებს და მთავარია ფული დაახარჯინონ. მსგავსი ესეთი უკმაყოფილება ხშირად გამიგია მე პაციენტებისგან ექიმების მისამართით. ეხლა ამის შეფასება არ არის ჩემი საქმე, მაგრამ მე ვიტყვი მე როგორ ვაკეთებ, ხო? როდესაც მოდის უშვილობის პრობლემით პაციენტი და ეს კომენტარი სწორედ უშვილობის საკითხთან დაკავშირებული იყო, რასაკვირველია, ყველა იმ აუცილებელ სტანდარტულ კვლევებს, რაც ქალს ისედაც ჭირდება გეგმავს ორსულობას თუ არ გეგმავს ორსულობას, ანუ სრული კვლევა სტანდარტული გინეკოლოგიური, მათ შორის ფარისებლის ჰორმონებით თავისთავად და სარძევე ჯირკვლების ეკოსკოპიაც შედის. ვაკეთებინებ, რა ძალით კი არ ვაკეთებინებ, რეკომენდაციას ვუწევ და ეს მაგალითად სარძევე ჯირკვლების ეკოსკოპია რა შუაშია შვილოსნობასთან? არაფერ შუაში არაა. საერთოდ არ უშლის ხელს ორსულობას სარძევე ჯირკვლის რაიმე პათოლოგია, მაგრამ თუ სარძევე ჯირკვალში პრობლემა ან ფარისევლში შეიძლება ჩვენ ეს გამოგრჩეს და ორსულობის დაგეგმვისას ჩავატაროთ ისეთი მკურნალობა, რამაც პაციენტს შესაძლოა უფრო მეტი ზიანი მიაყენოს. აი ამიტომაც საჭიროა სრული სკრინინგი, როცა უშვილობისთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როცა უშვილობას ის პრობლემით მოდის პაციენტი, თუ პაციენტს გაკეთებული აქვს, უკვე ჩატარებული აქვს ეს სკრინინგი, ვთქვათ, ბოლო 1 წლის განმავლობაში ან 6 თვის განმავლობაში, რასაკვირველია, დამატებით არ ვუტარებ ამ ანალიზებს და ვთხოვ ყოველთვის რომ წარმოადგინოს და იმის მიხედვით, ანუ ვეღნობი უკვე ჩატარებულ კვლევებს. და ამასთანავე მე ყოველთვის ვეუბნები პაციენტს, რომელი კვლევები ეკუთვნის მას უფასო სკრინინგ ცენტრში. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ჩვენ აქ ყველა კვლევას ვაკეთებთ კლინიკაში, მაგრამ არის კვლევა, აი მაგალითად პაპ ტესტი ეკუთვნით გარკვეულ ასაკობრივ ჯგუფში და გარკვეულ ასაკობრივ ჯგუფში მაგალითად 40 წლის ზემოთ ეკუთვნით მამოგრაფია, სარძევე ჯირკვლების რენტგენი. ან ეკუთვნით უკვე ფარისებრი ჯირკვლის ეკოსკოპია. აი ამ ინფორმაციას ყველაფერს ვეუბნები კი არა, ვუწერ კიდეც პაციენტს, იმისთვის რომ იქნებ მას აქვს სურვილი, უფასოდ გაიკეთოს, ხო? არის პაციენტი, რომელიც ამბობს, რომ არ მინდა მაინც აქ გავიკეთებ, ან იქაც გავიკეთებ და აქაც გავიკეთებ, ხო? ყველანაირი შემთხვევა არის. და რაც შეეხება რეპროდუქციული მიზნით ჩატარებულ კვლევებს, აი სუფთა შვილოსნობის კუთხით უშლის თუ არა ხელი რამეს ორსულობას, ეს რო გავიგოთ. რა კვლევებს ვატარებთ? ძირითადად ვატარებთ სპერმის ანალიზი მამაკაცთან და ქალთან ჩვეულებრივი გინეკოლოგიური ეკოსკოპია ნებისმიერ შემთხვევაში და ჰისტეროსკოპია და მილების გამტარება. დანარჩენი უკვე ინდივიდუალურად.